Prokuraturidan gathavisplebuli tanamshromlebis sakmeze advokatta assotsiatsia da randomimi arasamtarobo organizatsia ertoblevi mimartvis momzadebas gegmaven. Gadatsqutileba dges diplomatiuri korpusis tsaromadgelebtan shekhodraze gakhmaurda, sadats upleba damtsvlebi prokuraturis imtanamshromlebze saobrobden, romlebits mati shepasebit aizules samsakhuri realuri mizezis gareshe daetoebinat. Prokuraturashi movidnen akhali kadrebi, romelsats samokhalok sazogadoeba endoboda. Та დღეს ამ ახალი კანდრების ესეთ სამარცხვინო მეთოდით გამოყრა პროკურატურაში დაბარება, ძალადობა, იძულება ეს ჩვენ მიგვაჩნია ადამიანის უფლებების უხეშდარღვევად პროკურორს რომელსაც დაიბარებენ, აიძულებენ მას განცხადება დაწეროს და შემდეგ ეს პროკურორი როდესაც განცხადებას არ წერს ცდილობენ რომ მას საქმე აღუძრან რომელიმე მოქალაქე ამ პროკურატურის ხელში იქნება დაცული რამდენიმე შემთხვევა როცა გათავისუფლების ან როცა ადამიანს თხოვენ განცხადების დაწერას და ის ამას არაკეთებს მე რო უკვე აი ეს რაღაც გარკვეული მიზეზების მოძებნა ხდება იმისთვის რომ გათავისუფლების საფუძველი იქნეს მიღებული პროკურატურიდან გათავისუფლებული რამდენიმე თანამშრომელი სასამართლოში ჩივის და მათ ინტერესებს არასამთავრობოები ციცავენ უწყების ყოფილმა თანამშრომლებმა დიპლომატებს დღეს დეტალურად უამბეს პროკურატურაში განხორციელებული საკადრო გადაადგილებების შესახებ ისინი ამბობენ რომ მათი გათავისუფლება იძულებით მოხდა და ზოგიერთს გენერალური ინსპექციითაც დაემუქნენ ნაწილი კი უწყებიდან გათავისუფლებას გახმაურებულ საქმეებზე მათ მიერ წარმოებულ გამოძიებას უკავშირებს 29 ნოემბერს დამიბარა და მეთქვა ჩვენ ერთად ვერ უმუშავთ და დაწერეთ განცხადება ჩაბზანეთ კადრებში და დაწერეთ განცხადება მათ მიერ გაგზავნილი იქნა მოხსენებითი ბარათია ჩემი შეხვედრის მერე გენერალურ ინსპექციაში რომ მე რაღაც სამუშაო საქმიანობას არ ვასრულებ ну გავხდით თუნდაც მართლა სასრაფო მომიდა სამსახურში გულის შეტევა მქონდა ესენი სულ არის კეზერაშვილი ადეიშვილის კადრები დაბრუნდნენ და პირველი ესე იგი როგორც იტყვიან ჩემზეუდათ ჯინის ხრა უბრალოდ ფოტოშოპით რაღაც ხუმრობა ერთი კოლეგისა მეორის მიმართ ის რომელიც არაფერს არც იმას წენ იცით გამოუშვეს მე ატმოსფერო შემიქმნეს რაღაც ისეთი რომ თვითონ რაღაცა დანაშაული მქონდა სახელმწიფო ჩადენი რეალური მიზეზი მოგახსენებთ ის იყო რომ მე ბოლო პერიოდში, ნუ ახლა რაც მოგახსენეთ, იმ საქმეებზე ძალიან სერიოზულ ნელელა იდებოდა შედეგები. ბუნტის თუნდაც, ციხის ბუნტის სერიოზული ჩვენებები მქონდა სხვადასხვა თანამდებობის პირებს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, რომლებიც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ, მიიჩნევენ, რომ პროკურატურიდან გათავისუფლებული თანამშრომლების მიერ გახმაურებული ინფორმაცია დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და გამოძიებით უნდა დადგინდეს მართლაც ხორციელდებოდა თუ არა რაიმე სახის მუქარა უკვე ყოფილ თანამშრომლებზე. ეს ინფორმაცია შეიცავს სისხლის სამართლის ნიშნებს, დანაშაულის ნიშნებს და ამაზე აუცილებელია მოხდეს ჯეროვანი რეაგირება. თუმცა ჩვენ აქ კიდევ ერთხელ ვაწყდებით პრობლემას, იყო ამ ასე ვთქვათ, უახლოეს წარსულში საკმაოდ ბევრი ისეთი ფაქტი, როდესაც საუბარი იყო იმაზე, როგორ უნდა გამოიძიოს იმ უწყებამ ის დანაშაული, რომელიც თავად უნდა, ასე ვთქვათ, რეაგირებდეს ასეთ დანაშაულს. უწყებიდან გათავისუფლებულ თანამშრომლებზე პროკურატურა დღეს დამატებით განმარტებებს აღარ აკეთებს და იმ პირებს, რომლებიც თვლია, რომ მათი უფლებები დაირღვას, სასამართლოში სარჩელის შეტანას ურჩევს. გათავისუფლებულ თანამშრომლებზე პროკურატურამ ბოლო დღეების განმავლობაში ორი განცხადება გააცხადა, სადაც წერია, რომ კონკრეტული პირების თანამდებობიდან გათავისუფლება ყველა პროცედურის დაცვით მოხდა.